მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. გარკვეული მიზეზების, ტექნიკური მიზეზების გამო მომიწია ვიდეოს ორ ნაწილად გაყოფა. ხდება ხოლმე ისე, რომ რაღაც გარკვეული მიზეზები არსებობს, რომელსაც ჩვენ იუთუბერები ხანდახან ვერ ვარგვარებთ, ამიტომ ვიდეო რო გასულიყო, გავყავი ორ ნაწილად და ეხლა წარმოგიდგენთ მეორე ნაწილს, მეორე ფრაგმენტს, თუ როგორ შეიძლება ქოთნის დასაკიდი სამაგრის მოქსოვა თუ დაწნა და რომ შეგექმნათ სრული სურათი, აი ეს არის დასაკიდი, რომელსაც ჩვენ ერთად გავაკეთებთ მაშასე. არ მოიწყინოთ, რაც თავარია გამოიწერეთ ეს არხი, რადგან მე მგონია, რომ ვიდეო იქნება საინტერესო და პრაქტიკული. პირველი მარყუჟები გაკეთებულია, შემდეგი არის მომდევნო მარყუჟების გაკეთება, მაგრამ ამჯერად გვჭირდება უფრო მოკლე სიგრძის და ავიღოთ 10 სანტიმეტრი, შეიძლება იყოს 10, 15, 8, 5, თქვენ გადაწყვიტეთ, მე ვთვლი, რომ ოპტიმალური ამ ზომის ქოთნებისთვის არის 10 სანტიმეტრი. როგორ ვიქცევით? დავალაგოთ ასე, ერთმანეთის მიყოლებით ეს ჩვენი მარყუჟები და ვღებულობთ ორ მეზობელ თოკს. გადავზომოთ 10 სანტიმეტრი და ასე მეზობლები თოკებისაგან ისევ უნდა შევკრათ მარყუჟები. მარკუჟი თავში და 4 მარკუჟი, ესე რომ თქვა, ჯვარედინი მეზობელი თოკებისაგან. სულ 8 მარკუჟი. დარჩა კიდევ 4 მარკუჟი, ანუ 4, 4, 4 და ჩვენ შეგვიძლია ცოტა სილამაზე შევმატოთ ჩვენს ქოთანს და მაგალითად შეგვიძლია გამოვიყენოთ რამე, ან შეგვიძლია გადავიდეთ მარყუჟების შემდეგ სისტემაში. მოდით მე რამოდენიმე მარყურს გავაკეთებ და შემდეგ გაჩვენებთ, როგორ შეიძლება ელემენტის ჩამატება, ერთს ან ორს დავამატებ. ანუ რას ვაკეთებთ? ისევ გვიდევს ხო ეს ჩვენი მარყუჟები და ისევ ღებულობთ მეზობელ, აი ესე მეზობელ თოკებს, ისევ 10 სანტიმეტრი ავიღო და ისევ ვაკეთებთ მარყურს. ერთი ორი უნდა იყოს თანაბარი, აუცილებლად რომ იყოს ლამაზი და მოდით ახლა დავამატოთ რაიმე ელემენტი. აი ეს ხის. აი ესე ყველაზე მარტივი ხერხი, როგორ შეიძლება ხერხი ვაიმედე და ხის ელემენტის ჩამატება. ამან რო არის რეალოს, ამ თვითონ ელემენტს ცალკე გავაკეთოთ მარყუჟი. ეს არის უმარტივესი ხერხი ჩამატების და შემდეგ ისე გავაგრძელოთ. აი ეს მაგალითად. ეს იქნება მესამე ნასკვი. სულ მინდა რომ კიდევ უფრო მეტი დეკორის საშუალებები ჩავამატო, მაგრამ რაკი შეგვიძლია, რომ ეს არის მარტივი ვარიანტი, აღარ გავართულებ. ნახეთ რო გავაკეთე, ანუ დაშორება არის ისევ თანაბარი, უბრალოდ ეს ბურთულაკი ჩავამატე.
თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილზე ჩაამატოთ, შეგიძლიათ მარყუჟების ადგილას ჩაამატოთ, უბრალოდ მე შეგპირდით რომ იქნებოდა მარტივი ვარიანტი, ამიტომ აღარ ვართულებ. Და კიდევ ერთი მარყუში. ბოლო. ანუ სულ ჩვენი მიზნებისათვის გვჭირდება 12 მარყუჟი, ჯვარედინად გაკეთებული. თავიდან დაშორება არის 30 სანტიმეტრი. 10 10. აი ასეთი სიტუაცია. როგორ ვიქცევით ბოლოს? ბოლოს ჩემო მეგობრებო, ისღათ აღჩენია რომ აი ეს შევკრათ. ასევე შეკრვისათვის გამოვიყენებ უმარტივეს წესს. დაშორება გავაკეთოთ 5 სანტიმეტრი და უბრალოდ მარყუშად გავუშვებ, უბრალოდ მარყუშად გავუშვებ. აქვე ვამბობ, ვისაც ეხეხება მაკრამე, აქვე ვამბობ, რომ ძალიან ბევრი ხერხი არსებობს იმისათვის, რომ ეს ყველაფერი გაკეთდეს, მაგრამ მე ჩემი არხის სტუმრებსა და გამომწერებს შევპირდი, რომ იქნებოდა მარტივი. აი ესეთი სიტუაცია. აი ესეთი. ეხლა მეგობრებო, იზღა დაგვჩენია, რომ ჩავდოთ აი ამ ყველაფერში ქოთანი. ჩვენი შემდეგი მოქმედება არის ჩავდოთ აი აქ ქოთანი. ეხლა მე ვეცდები, რომ შევძლო კამერასთან ესე მუშაობა. მე მეგობრებო, თავისი ძირითვდებ ხოლმე ქოთანს, მაგრამ ძირითცადება ცოტა რთულია, ამიტომ ჯერ ჩავდოთ ქოთანი, შეხედეთ რას ვაკეთებ. გავშალოთ ესე შუაში. აი ასე ეს გავაშუალოთ. როგორც თქვი, ეს გამოდგება პირველი პატარა ქოთნებისთვის, პირველი და მეორე ზომა ქოთნებისთვის. აი ესია ჩემო მეგობრებო და აქვე ხა ჩვენ შეგვიძლია კაშპო შევარცუროთ. შეგიძლიათ კაშპო არ გამოიყენოთ, მაგრამ ძალიან ცუდია ხოლმე, როდესაც მოწყვისას გამონაჟური წყალი ჩამოდის. აი ასე. შეხედეთ როგორი გამოვიდა ჩვენი ქოთანი. კადრს მიღმა მეორე ბურთულად ჩავამატე. თქვენ შეგიძლიათ ჩაამატოთ ბურთულები. აი ესეთი მარტივი, ლამაზი, საკმაოდ მოსახერხებელი. სულ რაღაც 9:30 საათი დამჭირდა. ხა ვეცდები გაჩვენოთ, აი ესეთი. შეგვიძლია უკომა ჩამოგიდოთ ესე. შეხედეთ. ძალიან ლამაზი ჩამოსაკიდი. მაგრამ მეგობრებო, რა კიღა ამ არხს ორქიდეომანი აქვია? მოდით მე ორქიდეას ჩამოკიდებ. იმიტომ რომ არსებობს ისეთი ორქიდეები, რომელთაც უხდებათ ჩამოკიდული ქოთნები. ბევრი რო არ ვიწვალო, უბრალოდ ამას აქედან ავიღებ. ჩავდე შუაში და აგერ ბატონო, ესეც ჩემი ორქიდეა და ზუსტად ასე ვაპირებ. დავკიდო საბოლოო ჯამში კედელზე. მე მგონი და მითხრებით, რომ საკმაოდ ლამაზი და მოსახერხებელი, მარტივი, ჩამოსაკიდებელი გამოვიდა. მეგობრებო, თქვენი კომენტარები მინდა. მე მაგალითად მომწონს, მოუხდა ამ ორქიდეას, შეგვიძლია გავასწოროთ. ამას ყვავილება აქვს ესეთი დიდარი ჩამოკიდებული. შეგვიძლია გავასწოროთ. მეგობრებო, თქვენგანველი კომენტარებს, როგორც თქვი, ეს არის ერთ-ერთი მარტივი ვარიანტი, უმარტივესი, მხოლოდ მარყუჟებით კეთდება და მაკრამეს ელემენტები ფაქტურად აქ არ არის. თუ არ გვაქვს აი ეს დეკორის მასალა, შეიძლება იყოს ხე, შეიძლება იყოს ნებისმიერი სხვა რა, მე ნიჟარებიც კი მქონდა მომზადებული, მაგრამ გადავიფიქრე, იმიტომ რომ რა კიღა შეგპირდით, რომ ეს მარტივი იქნებოდა, ესეთი ნიჟარები შეგიძლიათ ჩააყოლოთ აქ. გამოვა ძალიან ძალიან ლამაზი და როგორც თქვი, რა კიღა შევპირდი, რომ შეგპირდით, რომ იქნებოდა მარტივი ვარიანტი, ამიტომ აღარ გავართულე და აი ესეთი გამოვიდა. შეხედეთ როგორ მოუხდა ინტერიერს. აი ესე ჩამოკიდებული ჩემი ორქიდეა. რაც შეეხება ბოლოში ფოჩს, თქვენზეა დამოკიდებული მეგობრებო, რამ სიგრძეს დაუტოვებთ. ამას ხელს აღარ მოვკიდებ, შეგიძლიათ გაწეწოთ კიდევაც. და როგორც თქვი, აი ეს სამ ნასკვიანი, ერთი, ოთხი ნასკვი, მეორე ოთხი ნასკვი და მესამე ოთხი ნასკვი გამოდგება პატარა ქოთნებისათვის. თუ ქოთანი დიდია, მაშინ ჩვენ უბრალოდ კიდევ ერთ ნაცვს დავამატებთ.
მეგობრებო, სულ ეს არის, რაც დღეს მინდოდა და მეთქვა, იმედია იყოს სასარგებლო, საინტერესო, მარტივი გასაკეთებლად. შეძლების და გვარად ვეცადე, რომ კადრში კარგად გამოჩენილიყო ჩემი ხელები, რომ დაგენახათ, როგორ კეთდება ეს ნასკვები და თუ თქვენი ინტერესი იქნება, შეიძლება კიდევ უფრო რთული ვარიანტის გაკეთება უკვე მაკრამეს ელემენტების, რთული არა, შედარებით რთული ვარიანტის გაკეთება მაკრამეს ელემენტებით, უბრალოდ ამის შესახებ დააკომენტარეთ თუნდაც ამ ვიდეოს ქვეშ, თუნდაც Facebook გვერდებზე, სადაც ეს ვიდეო გაზიარდება მომავალში, რადგან ჩვენთვის აქვს მნიშვნელობა იმას, თუ როგორი უკავშირი აქვს ჩაჭ ერთ ვიდეოებს. ბოლოს ამინდა ვთქვა, შეცდომები, რომელიც შეიძლება დავუშვათ აი ამ უმარტივესი ქოთნის აწყობისას. ყველაზე ხშირად ჩადენილი შეცდომა არის მეზობლების არევა, ესე რომ ვთქვა. უნდა ვეცადოთ, რომ აი აქ ეს ორი ნასკვი ერთმანეთის მეზობელია და მათი მეზობლობა უბრალოდ არ დავარღვიოთ. ანუ ეს მეზობლები შეიკრება ესე, შემდეგ განცალკევდება, შემდეგ უნდა შეიკრას. თუ მეზობლობა დაირღვა, შეიძლება აღმოჩნდეს ისე, რომ ქოთანი უბრალოდ ვერ ჩავდოთ ამ საკითხში და მოგვიწიოს ნასკვების დაშლა, მარყუჟების დაშლა. ეს არ არის რთული თემა, ნახეთ, რომ უმარტივესია და სულ რაღაც ნახევარი საათი წაიღო თავის ვიდეოების დუბლებიანად გულწრფელად, რომ თქვა. თქვენ თვითონ გააფორმეთ, კარგი იქნება თუ გააკეთებ და შემდეგ Facebook გვერდებზე ატვირთავ თქვენს მიერ გაკეთებული საკითხების ქოთნებს. ძალიან საინტერესო იქნება და ჩემი თხოვნა, რომ გამოიწერეთ ეს არხი, აქ მრავალ საინტერესო ვიდეოს შეხვდებით უკვე არსებულს და მომავალში. ჩავწერ კიდევაც, ესტუმრად გვერდს ყვავილე ბიჭი, რადგან იქ ძალიან ბევრი საინტერესო და რაც მთავარია, ქართულ ენაზე არსებობს მასალა. დროებით ჩემო მეგობრებო, თქვენი გამოხმაურების იმედი მაქვს.